მეგობრებო, დაგიმევით ახალი ვიდეოთი. აბა როგორ ხართ? რა ვიცი, მე კარგად და თქვენ? კომენტარებში დაწერეთ. დღეს ეს არის განსხვავებული ვიდეო, არაფერს არ ვასწავლი მე ეხა. არ არის gameplay, არაფერი არ უნდა განვიხილოთ, არც ერთი ფილმი არ არის ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი არის ვლოგი. ეს არის ბაკურიანის ვლოგი, ორი დღე უნდა წავიდეთ ბაკურიანში. ანუ ძალიან კაია. მოდით ეხა, სანამ წავალთ უკვე და დავიწყებთ გადაღებას, მანამდე არ დავაუჯეთ რომ გამოიწვევ ჩემი არხი, დალაიქოთ ეს ვიდეო და გაკრეთ არის ზღილაკი, რადგან აქ გამოჩნდ მეტი ისეთი საინტერესო ვიდეოები. და მოდით ეხა დავიწყოთ. და როცა საინტერესო რამე მოხდება, შემდეგ მაშინ დაგიბრუნდებით. ბაი ბაი. შევხვდებით ბაკურიანში. არის რა მხელა მოძრაობაა რა. ნახე რა ლამაზი. Keep up, I'm too fast, no ma. ჩამოვედი უკვე, აქ ვართ, ბოდიშით არ გადმიღია ბევრი, იმიტომ რომ ძალიან დალილი ვიყავი, ეხლა ცოტა შევიწვენე. აქ უფრო ვზივარ, ვუყურებ ჩემს iPad-ში და რავი რა ვართ. ეხლა უნდა წავიდეთ ცოტა ხანში, ერთი 10 წუთში, 15 წუთში უნდა წავიდეთ ბურგერი ვჭამათ. მეგობრებო და მოვედით ჩემს ოთახში. ნუ ბებია ჩემი მუშაობს აქ, ამიტომაც ბებია ჩემის ოთახში რა ქვია ვრჩებით. და მოდით ახლა რუმტური. ბებია ჩემი საწოლი. აქ არის ჩვენი ერთ-ერთი თანამშრომელის საწოლი. აქ ასე ვთქვათ რაღაცებს ვამზადებთ ხოლმე საჭმელებს, სარკე. ხო, აქ მაცივარი, ტანსაცმელები აქეთ და ტოილეტი. ესე რუმტური. დაგიბრუნდებით, იმიტომ რომ ძალიან დალილი ვარ და მოდით ეხლა ცოტა ხანს წავუწვევი და დაგიბრუნდებით ცოტა ხანში. უი! მეგობრებო, ბოდიშით, რადგანაც არ გადამიღია გუშინ ძალიან ბევრი. ცოტა ვიდეოები მაქვს, რომ ეხლა მაგებს ნახავთ აქ და რომ ნახავთ, მერე უკვე დღეს კარგად გადავიღებ. აბა ისე მორეთ ვიდეოებით. ე, რა მაგარია? მეგობრებო, ალბათ კაი ვიდეოები იყო, არ ვიცი როგორ იყო, თქვენ დაწერეთ კომენტარებში როგორი ვიდეოები იყო. ნახველი მქონდა.. და ეხა უნდა მე წავიდე, მე ჩემი მამიდაშვილი და ჩემი ბებო უნდა წავიდეთ სასრიალოდ. და ნახავთ იქ კადრებსაც. იმ ბებია ჩემი გადამიღებს ხოლმე და ჩავაგდებ რა. ნახავთ რა ყველა კადრს აქ. იმედია ისიამოვნეთ. მეგობრებო, წამოვედით უკვე ეს ბოლო კადრები რებიც ნახეთ, იყო საბაგიროზე ვიყავით და იმედია ისიამოვნეთ ამ კადრებით, ეხა უნდა წავიდეთ და ვჭამოთ. ბიჭო, მოდით დაგიბრუნდებით. ნუ მეგობრებო, უკვე ვჭამე, კარგად მოვინერვე ყველაფერი, კარგად ვიყავით, ცოტა დავისვენე და ეხლა რო ბაკურიანში რო ჩამოვედით. ნუ ყველას გონიათ რომ ეხლა მე ჩემს რაღაცებს აღარ ვაკეთებ და ანუ აღარ ვაკეთებ არაფერს და ვისვენებ. ანუ არა. და ეხლა ნახეთ, ერთი ტრიუკი არის ჩინ სთენდი ხო იცით და ფეხები რომ უნდა გაასწორო სულ. მოდით ეხლა მაგას ეგ მინდა რომ გავაკეთო რა და ვცდილობ და აბა ნახეთ როგორ ვაკეთებ. პირველი ამ ტრიუკის ისე ვთქვათ, საუკეთესო არ იქნება. ამიტომ ჯერ უნდა გავაკეთო ეს საწოლზე და მერე უნდა გადმოვიტანო, იმიტომ რომ თან ეს ეხლა ცოტა იყოს, რა ქვია, ანუ ისეთი ანუ მაგარი არ არის რა, რბილია და უფრო კარგი არის. ა მოდი კიდე ერთხელ ვცდი. Wish me luck. ო, საკმაოდ ახლოსაა. ნუ საკმაოდ პირველი დღისთვის ძალიან ახლოს. ამიტომ მოდი მეგობრებო და subscribe-ეთ, რომ მე გამოვიდეს ამის რა ქვია სწავლაზე ვიდეო. მოდით ახლა მაშინ მე მოვრჩები ამ ყველაფერს და დაგიბრუნდებით ცოტა ხანში. მეგობრებო, დაგიბრუნდით, მაგრამ ეხლა ეს იქიდან არ არის კიდევ ტრენინგია. რამოდენიმე წუთი გავიდა. Elbow stand ვისწავლე. ჩემი ოცნება არის elbow stand რო ვისწავლო, ამიტომაც ძალიან მიხარია რომ ვისწავლე. და ეხლა განახებთ. უიმე, არა, არა, არ იყო, არ იყო, არ შეითვალა, არ შეითვალა. პირველი დღე, ამიტომაც, რა ქვია, კომენტარებში არ გასპამოთ, რომ რამე ცუდად გავაკეთე. პირველი დღეა, პირველად ვისწავლე. მაინც კაია. ნუ და ეხა დაგიბრუნდებით მართლა ამის მერე. და მეგობრებო, ეხა მექნება თმები დამთავრებული და აბა ნახეთ. უცებ 1 2 3. Here's the look. აბა როგორია? შემოწმე. აბა კაია. ხო და ეხა ნახეთ რატო დავამთავრე ეხა თმები, იმიტომ რომ ეხა უნდა წავიდეთ რესტორანში. რესტორანში მივდივართ. ნუ ეხა რესტორანში წავალ და დაგიბრუნდებით. როგორ მოვედით და მოდი ეხლა დროს არ გადავიგდებ, უბრალოდ განახებთ რაღაცეებს რა. ოკეი. წავიდა ვიდეო. ხო. გამარჯობა მეგობრებო, როგორ ბრძანდებით? რამოდენი ფოლოვერი ყავს? აი ჩვეულებრივი იყო შემოსული, დირექტორიო იყო შემოსული. ნუ მეგობრებო, ხო წავიდეთ ეს დღეიდან ძალიან დიდი დღე იყო და მეტი არაფერი არ არის. ნუ ეს იყო ჩვენი ვლოგი, იმედია მოგეწონათ და შემდეგ ვიდეოში ალბათ რამე სხვა იქნება რა. ნახვამდის, იმედია მოგეწონათ. ნახვამდის. ეს ყველაფერი დასრული იყო.